რა ქენი გეგა? აუ, რავი, ანდრე ბიჭი. არ გამოდგა ეგრე იოლი რა. აი შესაფერის დროს ველოდები. რა შესაფერის დროს? ჩადუნელი აქ აღარ არის, გაიქცა. დაიგვიანე გეგა. რას ამბობ, ანდრე ბიჭი? ხო და ამდენი ხანი რატომ ვერ მოახერხე თუ არ მოახერხე მე არ ვიცი. რავი, ანდრე ბიჭი, ერთი დღის საქმე ხო არ იყო? ხო და ფაქტიც სახეზეა, გაიქცა. მაგრამ არა უშავს, მე ვიცი სადაც არის და ცოტა ხანში სიკვდილი სანატრელი გაუხდება. თან ისიც მაინტერესებს, მაინც და მაინც ეხლა რატომ გაიქცა? ეგ მოსალოდნელი კი იყო, ანდრეე ბიჭი. თან იმასაც მიხვდა რა, რომ ჯარში ქონდა თავი გაყოფილი. შეიძლებოდა გაეგო რომ მოკლას უპირებდნენ. საიდან ანდრეე ბიჭი? მარტო შენ იცოდე. იცი რა, მთლად მოსაკლავად არა, მაგრამ რაღაცა რო ვერ იყო მაგის თავს კარგად, ეგ კი იცოდა. ხო და ადგა რა და გაიქცა რა. მაგას აზრი არ აქვს. რა იფიქრა, როგორ იფიქრა. იმედი გამიცრუე. აბატი ანდრეე ბიჭი, მაგრამ ესე იგი მთლად ეგრე მაგარიც ვერა ვარ რა. მეც ხო შეიძლება რაღაც შემიშალოს, არა? შეიძლება. მაგრამ მთავარია ისე არ შეგეშალოს, რომ პატიება ვერ შევწლო.